მოგესალმებით. ევროპული საქართველო, როგორც პარლამენტში, ასევე საკრებულოში, ჯერ კიდევ წელიწადნახევრის წინ აფრთხილებდა ქართულ ოცნებას და მერიას, რომ არ გადაედგა მორიგი, რომ არ აემოქმედებინა მორიგი მავნებლური რეგულაცია ამჯერად ტაქსებთან მიმართებაში. ალბათ საპენსიო ჭალებში რეფორმის შემდეგ ამ მასშტაბის ჩაძრომა ჩვენი შრომელი მოქალაქეების ჯიბეში არ გვახსენდება. ეს მავნებლობა, და სხვა სიტყვას ვერ ვიხმართ ამ ჭალებში რეფორმის აღსაწერად, გამოიწვევს უმუშევრობის ზრდას, გამოიწვევს და უკვე გამოიწვია ძალიან ბევრი ჩვენი თანამოქალაქის წვალება უბრალოდ. თავრობა მათ, უბრალოდ მერია მათ ჩაუძრა ჯიბეში, აი ამ ლიცენზიებით, აი ამ მანქანების გადაღებვით. და დღეს თუ კი ვინმე მოინდომებს ამ იმის დაკვრას თეთრი, და რატო უნდა იყოს ეს ტაქსები თეთრი, გავგებარია მწვანე ტაქსმა რა დააშავა მაგალითად, ხო? დღეს უკვე 800 ლარღის ეს გადაღება, და ამასთან საინტერესოა, რომ 2 წლის განმავლობაში ვისაც გააჩნია ეს თეთრი ტაქსი, შეუძლებელია ამ ტაქსის გაყიდვა. ეს ლენტები აფუჭებს მანქანას, აქვეითებს მის ფას, შეუძლებელია მანქანის გაყიდვა. გაყიდვის შემთხვევაში ჯარიმა არის 700 ლარი და ათასობით ჩვენი თანამოქალაქე, რომელიც მთავრობას არაფერს არ თხოვს, რომელიც თვითონ თავისი შრომით არჩენს საკუთარ ოჯახს, ამ ჩვენ თანამოქალაქეებს მთავრობა ურთულებს ცხოვრებას, უძრება ჯიბეში და უბრალოდ აწვალებს, მართლა რასაც ქვია. და ამ ყველაფრის გარდა პატრული და ჩვენი პოლიცია, რომელიც უნდა იყოს დაკავებული კრიმინალთა ბრძოლით, დაზდევს ფერა ტაქსებს და ვინმე თუ დადის წითელი ან მწვანე ტაქსით, მათ 200 ლარით აჯარებს. ეს უბრალოდ გარდა იმისა, რომ არის უსამართლობა, გარდა იმისა, რომ გამოიწვევს და უკვე გამოიწვია უმშევრობის ზრდა და უკვე გამოიწვია ტაქსის ფასის ზრდა, იმიტომ რომ მიწოდება ბაზარზე შემცირდა და ტაქსი უბრალოდ გაძვირდა ყველასთვის. გაძვირდა. გარდა ამისა, უბრალოდ არის ჩვენი მოქალაქეების დაცვა. მე მინდა ვთქვა გოკა გაბაშვილს, რომ ასევე რამდენიმე სხვა მნიშვნელოვან დეტალზე გაამახვილოს ყურადღება. მოგესალმებით. ჩვენ კიდევ წელიწადნახევრის წინ ვაფრთხილებდით თბილისის მერიას, რომ ეს აბსურდული ბჭყალებში რეფორმა და სინამდვილეში ნამდვილი სისულელე არ გაეკეთებინა. ჯესტი 21 საუკუნეში, როცა უბერის ეკონომიკის ცნება არსებობს და როცა ასეთი ტიპის მომსახურება, ტაქსები მთელ მსოფლიოში არის უკვე კერძო პირებს შეთანხმების საკითხი და ათასობით აპლიკაცია არსებობს და სახელმწიფოს რეგულაციები აქ ყველგან მცირდება თუ არა უქმდება მთელ მსოფლიოში, თბილისში ამის გაკეთება გამოიწვევდა, ვაფრთხილებდით ჩვენ ადამიანებისთვის სამუშაო ადგილების დაკარგვას, ადამიანები, რომელიც ორ კაპიკს შეულობენ და შეაქ თავის ოჯახში იმითი, რომ თავის მანქანას იყენებენ იმისთვის, რომ სხვა მოქალაქეები გადაიყვანონ, მათთვის შემოსავლის გაქრობას. პირველ ეტაპზე მერიამ მოახდინა ლიცენზირება და დაადგინა, რომ ყავს 30000-ზე მეტი ტაქსი, 33000-მდე ტაქსი ყავს, და შემდგომ დაიწყო უკვე ამ ადამიანების, ამ აღრიცხული ადამიანების სიტყვის სრული მნიშვნელობით წვალება, გამოგონილი აბსურდული არგუმენტებით, რომ ტაქსი უნდა იყოს თეთრი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ ეტაპზე ეს ცრუ რეფორმა არის ჩაშლილი. მოგახსენებთ, რომ 33000 ტაქსიდან ამ მომსახურეობით, რომელიც ბჭყალებში მერიამ მათ შესთავაზა, ისარგებლა სულ 2000-ზე ცოტათი მეტად ტაქსმა, ანუ 8%-მა სუაღრესთული ტაქსების გადაღების ვაუჩერი და გადაღება მანქანის განახორციელა აქედან სულ 1000 რაღაცამ, 4%-მა ტაქსების. საინტერესოა, რას ეუბნება თბილისის მერია 30000-მდე ტაქსის, რომელიც თავად აღრიცხა. რატომ არა აქვთ მათ უფლება ქუჩაში აიყვანონ მგზავრი, რატომ არა აქვთ მათ უფლება სხვა მოქალაქე, რომელსაც სურს ჩაუჯდეს მათ მანქანაში და გადაუხადოს ფული, რატო არა აქვთ უფლება ეს გააკეთონ, რატომ უნდა დარჩენ მათი ოჯახები ნაკლები შემოსავლით, უფრო ღარიბები, და რატომ განახორციელეს საერთოდ რეფორმა, რომლის შედეგი არის 3 და 3-ვე არის კატასტროფულად ცუდი. პირველი შედეგი ეს არის, მოგახსენეთ, გაღარიბება და ადამიანების შემოსავლის გარეშე დატოვება, მეორე ეს არის ტაქსის მომსახურეობის გაძვირება და მესამე ეს არის ტაქსებზე ხელმისაწვდომობის შემცირება ქალაქში.
ანუ სამივე შედეგი ამ ცრუ რეფორმის, ამ სიყალბის, რომელზეც ჩვენ წელიწად ნახევრის წინ ვაფრთხილებით, არის უარყოფითი. შესაბამისად, ჩვენ მოვითხოვთ თბილისის საკრებულოში და პარლამენტის დაგუჭეს ამაში მხარს, გაუქმდეს ეს რეგულაცია, გაუქმდეს ნოლამდე, დაუბრუნდეს იმ მდგომარეობას, რა მდგომარეობაშიც ეს საკითხი იყო წელიწად ნახევრის წინ. იმიტომ რომ ყველანაბიჯი, რომელიც თბილისის მერიამ გადადგა ამ მიმართულებით, არის გაუაზრებელი, არის სულელური, ორიენტირებული ადამიანების გაღარიბებაზე, ორიენტირებული ტაქსის მომსახურეობის გაძვირებაზე და ორიენტირებული იმაზე, რომ ქალაქში ვითარება ტაქსებთან დაკავშირებით ცალსახად გაუარესდეს და არა გაუმჯობესდეს. აქ ეს რაღაცა ელიტისტური და სნობური არგუმენტები იმისა, რომ ვითომ ვიზუალურად თეთრი ტაქსები ჯობია, ან იქ ქიმწმენდის ვაუჩერებს ხოლოდ ა კატეგორიის ტაქსებზე გასცემენ, თუ არა ეს არის სნობური არგუმენტები, ადამიანებს აქვთ უფლება თავად აარჩიონ მანქანა, რომელთაც იმგზავრებენ და ტაქსისტებს აქვს უფლება თავად განსაზღვრონ მდგომარეობა იმ მანქანისა, რომელთაც მომსახურებიან მოქალაქეებს. ეს არაფერ შუაში არ არის ტექნიკურ მდგომარეობასთან მანქანისა. ტექნიკურად მანქანა გამართული უნდა იყოს, ნორმალური უნდა იყოს და უსაფრთხო უნდა იყოს, როგორც ტაქსი, ასევე არა ტაქსი. ეს არის დემაგოგია და არაფერი კავშირი სატაქსო საკითხთან არ აქვს. ასე რომ მოვითხოვთ ამ რეგულაციის გაუქმებას, ასე ვთქვათ, ნულოვან მდგომარეობამდე, დაყვანას იმ მდგომარეობამდე, როგორც ეს იყო წელიწად ნახევრის წინ. დიდი მადლობა.